მე სულ არ მეგონა რომ ქვეყნა მოვიდა. მე მეგონა მიწი ზურა არის კაცო და მერე ბოლოს უცებ უკვე რომ სახლი რომ შეთამაშდა რა კრაუდი გამოისროლა და რომ შეთამაშდა სახლი მერე უკვე მოვტვინე რომ კლდე დაიშალა და ხიზანოთხარი გაიქეცით გარეთ გადით. ეგ იყო და მეორე წელია უკვე დაიწყო და მოდის და მოდის ასე იშლება რა ირღვევა პრინციპში ირღვევა კლდე და მოდის. ჩამოიშალა თლა ჩამოიშალა ეხლა ის გვერდი ეხლა იზენდა ზემოქარო ჩამოვარდეს არა თლა წაიღებს ეს ძირიდან იყო წამოსული თუ არა ზემოქარო წამოვიდეს არა მაგას სულ და ნაკუცად აქცევს სახლს.